ეს იყო ჩემი ცხოვრებაში ყველაზე უფრო მძიმედ გადასატანი რამ, რაც კი მომხდარა აქამდე. დედა ალთასარი, მამა ბალთასარი, მეორე კურსზე უკვე დავდე კი იმ რეალობის წინაშე, რომ მე უნდა მერჩინა, ჩემი საკუთარი თავი და ოჯახი, დავიწყე აგურების გადატვირთვა, დავიწყე ეგრეთ წოდებული გუშიკობა ვაქსლის მოედანზე. ზოგჯერ ვაფიქსირებ ჩემ თავში, რომ ავიწყდება. როცა ფიქრობ სახლზე, ფიქრობ სოხუმის სახლზე. კახეთ ეკრანზე. ეს ჩემი სახლია.